Konnichiwa, მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია და თქვენ უყურებთ წლის ბოლო unboxing ვიდეოს. ალბათ შეამჩნევით, რომ ცოტა არ იყოს დაბალზე ვართ და ცოტა არ იყოს იაპონურ სტილში ვართ. ეს იმიტომ, რომ დღეს გვყავს ესეთი საინტერესო სტუმარი და სტუმრები, რომელსაც ქვია კოკეში ბოკუსუ. ბოკუსუ ანუ ბოქსი. მოკლედ, ბევრი რო არ ვილაპარაკო, მინისომ გამოგვიგზავნა ესეთი სასაჩუქრე ყუთები, რომელსაც ქვია, როგორც უკვე გითხარით, კოკეში ბოკუსუ, კოკეში რეალურად და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის ბოქსი, რომელიც შეგვიძლია ვაჩუქოთ საჩუქრად ჩვენ საყვარელ ადამიანებს, ვისაც ვაპირებთ, რომ რაღაც საჩუქარი გავუკეთოთ, მაგრამ არ ვიცი ზუსტად რა. ანუ თემა არის შემდეგი, თურმე, რომ ამ ყუთებში განთავსებულია სხვადასხვა საჩუქრები, რომელიც არ იცის არავინ რა არის. ნუ არავინ იმან, ვინც ყიდულობს, ვინც იძეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ თურმე ყველაფერი უნიკალურია, ანუ კომბინაციები არ მეორდება. და თანდათან კიდევ ვისაუბროთ ბევრ რამეზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ბოქსია, რადგან ჩემნაირ ადამიანებს, რომლებიც არ იციან ზუსტად რა შეიძლება გაუხარდეს ვიღაც ადამიანს კონკრეტულად, ესეთი ბოქსი შეიძლება შეიძინონ და გააგზავნონ საჩუქრები. თან მაგარი ტიპია. ნახეთ? კოკეში. ნუ მადლობა მინისოს ამ ყველაფრისთვის, მაგრამ მოდი ახლა გავხსნათ და განვბოქსოთ, იმიტომ რომ რაღაც მხრივ რაღაც mystery box-ის ვარიანტია, როგორც ვატყობ. ამ ბოკუსუს არის ნიჭი, გაახაროს ერთი ბიჭი. ეს ერთი ბიჭი ვარ მე, როგორც ჩანს. და მოდი ვნახოთ რა ხდება შიგნით. ვა, ჰელო. მე მგონი ფრანგული ბულდოგია, ხო? გავაგრძელოთ. ეს რაღაცა კაი გასართობია, ρίცა. Hello. Marvelis edition-ი. ეს არის როგორც ჩანს ბიჭების ბოქსი. ვა, უკეთესობები მოდის. აუ, ძალიან გადაობა. რაც ყველაზე გადაობა არის, აი ესეთი. ზუსტად ესეთი მაქვს თან. უკვე ორი მექნება. ეს არის ხელსაწყოები. კი ხედავთ, ამას შაკოს ვაჩუქებ დიდი ალბათობით. შაკოს ჭირდება. ვა, თან რამდენი რაღაცა არის. ხო, სხვათა შორის თანდათან გეტყვით, ეს არის water bottle, ანუ წყლის ბოთლი. ბოქსები იმით განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ არის სხვადასხვა ფასიანი. ანუ არსებობს 30 ლარიანი ბოკუსუ, არსებობს 50 ლარიანი ბოკუსუ და არსებობს 100 ლარიანი ბოქსი. ბოკუსუ. ეს ამ შემთხვევაში არის 100 ლარიანი და ნახოთ აბა ბოთლი როგორ გამოიყურება. აი ესეთი წყლის ბოთლია განთავსებული, რომელსაც ვარჯიშისას სიამონებით გამოვიყენებ. საახალწლო განწყობა შემოიტანა ნამდვილად, იმიტომ რომ მე ძალიან მომწონს დიზაინები, ფერები და რა თქმა უნდა ვიზუალი, ის იაპონური ვიზუალი, რაც ამ ყველაფერს აქვს. შემდეგი. ვა. ეს ნიღაბი, აი ესეთი ნიღაბია. აუ, ძალიან დერსკია, ბიჭო. შემდეგი არის რვეული, ლურჯი და მწვანე, აქვა. ძალიან პრაქტიკული. სტიკერები. მინისო სტიკერები. Next. და მგონი ყველაზე მთავარი. მინისოს ყურსასმენები. აი ესე გამოიყურება ეს ყურსასმენები, რომელსაც მოყვება სხვადასხვა ზომის რეზინი ყურისთვის და თვითონ ყურსასმენი კი გამოიყურება აი ეს. ძალიან კარგი, ვიღაცას ნამდვილად გავახარებ. მოკლედ, ესეც ასე, ბიჭის კოკეშის გახსნაც დავასრულეთ. ეს იყო ამ შემთხვევაში, ჩვენს ბლოგში, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ გონი ისედაც ყუთიც კი ისეთი კარგი დიზაინის, აი ესეთი ფერადია და ისეთი კარგი პრინტის არის, რომ ცალკე ყუთსაც კი გამოიყენებ ადამიანის სახში სხვადასხვა საქმიანობისთვის. რომლით დავიწყოთ, რომელიც უფრო მძიმეა თუ რომელიც უფრო მჩატეა? მოდი, ჩატეთი დავიწყოთ, იმიტომ რომ მძიმე მოვიტყოთ. რაც შეეხება ჩატეს წარწერას. ამ ბოკუსუმ იცის როგორ გაახაროს ერთი გოგო. აი ესე აწერია. საბარაუდოდ ესეთი გოგო აღმოჩნდება თეონა, რომელსაც გავახარებ, მაგრამ თეონამდე აუცილებლად უნდა გავხსნა. გაუხსნელად ვერ ბოდიში, მაგრამ მაინტერესებს რა არის შეგნით. დიდი ალბათობით ალბათ ხვდებით ყველა რაც არის, მაგრამ მოდი ვნახოთ. სამგზავრო ბალიში, რომელიც გადასარევია, ბევრ unboxing-ებს რო ვიღებ ხოლმე, ესე წამოვწები ხოლმე და გამარჯობა მეგობრებო, შემდეგი. დინამიკი? წყალგამძლე? არა. What? ქალების სახის საწმენდი წყალგამძლე რაღაცა. ძილის სათვალეები, რომელსაც შიგნით აქვს სითხე, რომელიც შეგიძლიათ გააგრილოთ და მერე
ესე გაიკეთოთ ცილისას და შვიდად იქნებით. და შემდეგი სტიკერები, ალბათ, ხო? და ხა უნდა ვნახო. Make-up tools. Make-up-ისთვის საჭირო, მოდი ესე ვიტყვი, რამე ძალიან რო არ შემეშალოს, make-up-ისთვის საჭირო ფუნჯები. შემდეგი მინისოს შუშის ბოთლი, ოღონდ ყველაფრის. ესეთი საყვარელი შუშის ბოთლია. Next. და ბოლო ნივთი ეს არის მინისოს სახის ნიღაბი. და ეს იყო სულ, ეს არის ამ შემთხვევაში 50 ლარიანი ბოკუსუ, როგორც ვთქვით, ნებისმიერი ყუთი, მაგალითად 2 რო იყიდოთ, 2 სხვადასხვა გოგონასთვის, ერთი და იგივე ნივთები არ იქნება არავითარ შემთხვევაში, ერთი და იგივე კომბინაციები არ იქნება არავითარ შემთხვევაში, არამედ სხვადასხვა საჩუქრები იქნება. ნუ ნივთები რაღაცები შეიძლება გამეორდეს, მაგრამ კომბინაციები საერთო ჯამში იქნება სხვადასხვა. და გადავიდეთ მესამე ბოქსზე. ეს ბოკუსუ არის საშვი, გაახარო ერთი ბავშვი. ანუ კირას უნდა გაუხარდეს წესი. ძალიან საინტერესოა. იდეაში ყველაზე მეტად ეს პრინტი მომეწონა ფერებითაც რაღაც ეთყობა რომ რაღაც ბავშვის ედიშენია ესე ვთქვათ და მაშ ასე დავიწყოთ. აქაც პირველი სათამაშო. პანდა საყვარელია. შემდეგი ეს იყოს აქ იჯდეს. ვაფშე ესე იჯდეს, ნახე? აი ესე იჯდეს. შემდეგი ნუ ნატურალური ხისგან დამზადებული ჯენგა. მე მგონი კირას ნამდვილად მოეწონება, იმიტომ რომ ფერად რაღაცეებზე გიждდება. ძალიან კარგია, მადლობა ამისთვისაც. შემდეგი, ბაბლგანი, ბუშტების გამშვები, სათამაშო, ამით მეც ძალიან კარგად გავერთობი. კირასი არ ვიცი, იმიტომ რომ ჯერ აი 3 წლიდან პლუსია, ასე რომ დალოდება მოუწევს სათამაშოს. სტიკერები ისევ და სათამაშო ისევ, მაგრამ ჩემი ფავორიტი არის ეს. მოკლედ, ესეც ბავშვის ედიშენი, რომელიც ასევე როგორც ვიცი 50 ლარიანი ბოქსია. მადლობა კირას სახელით, ასევე მადლობა თეოს სახელით და რა თქმა უნდა, ჩემი სახელითაც. მოკლედ, სანამ დაგიმშვიდობებით და ამ ყველაფერს დავალაგებ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია. ესე იგი, არის ბიჭის ბოქსები, თურმე, არის გოგოს ბოქსები, არის საბავშვო, არის უნისექსი და რეალურად ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ნებისმიერს შეგიძლიათ unboxing-ის გამოცდილება და experience-ი თქვენს თავზე გამოცადოთ, ან აჩუქოთ ვიღაცას და ამაზე არ დახარჯოთ ძალიან ბევრი დრო ფიქრში. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო unboxing-ის ყურებისთვის. დროებით 2020-ში შევხვდებით.